ანტენები მაქვს. დილა მშვიდობის, როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ? მოკლედ. ცოტა ისეთი ის მქონდა პერიოდი. არაფრის ხასიათზე რო არ ხართ. თუ გქონიათ მსგავსი. მან ის პერიოდი მქონდა, ეხლა მე. ორი დღე. კი დავიწყე ვიდეოების ჩაწერა. ამათ ფაფავაჭამი ჩაის ისე უმზადებ, წუხელ დავბანე და განახათ როგორ ახველებენ, მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის ბოლომდე გახურებული მაქვს ოთახი. კარმას ბოლომდე ვუწევ და აქ ძალიან სითბოა ხოლმე. აი ვერ გავიგე რა, რას სჭირთ ამ ბავშვებს, რომ აი ასე არიან ხოლმე. ჩაუწიეთ ხმას. საერთოდ ვერაფერს ვერ ვიგებ, რა უნდათ. ყოველ დაბანაზე ესე არიან. კაი. ჩემთვის ყავისთვის დარჩა მეთქი, ვერ ვიტყვი, ყავა არ მაქვს. ხო და არ დავლევ ყავას. ნალექიანი აქვს. კი, მე მგონი, კი, ნალექიანი მიყიდიო, მაგრამ ვერ მოვა სწრე აზრი არა აქვს. შეიძლება მოვასწრო, მაგრამ ხელს ვერ დავლევ. ცადოთ მაინც. ცოდვა ვარ ისე. ხო ჩემი შვილი. არა, ცხელ წამში იქნება. ასე. ხო იქნება წამში. ვაიმე ხალხო როგორ ვიყავი განახათ პროსტო. როგორ ვიყავი. ავად და რამე არ ვიყავი, უბრალოდ რაღაცა განვიცადე ისე ძალიან. არავის სიკვდილი და რა. ხო, მუხანის და მე არ გვიჩხუბია, თუ ამაზე იფიქრებთ უცებ, არა. ბავშვებს ფიცა ვარ მართლა გეუბნებით ამას. მინდოდა მიმეწერა იაკოს მივწერ გავუზიარებ თქო, მაგრამ მერე მომერიდა, რომ ყოველთვის ვაწუხებ ხოლმე ესე. ჩემი პრობლემებია, თუ რამე მიხარია იმასაც ვუზიარებ, რა თქმა უნდა, მაგრამ მერიდება. სულ შენს ამბებს რომ მოახევ ადამიანს თავზე. რა ვიცი. მე მიყვარს მოსმენა, თუ რამე შემიძლია, ეგეც შემიძლია, მაგრამ სხვასთან მერიდებ, ძალიან მერიდებ. ახლა ასე გავაქციოთ ეს ჩვენ. აი ასე გავაქციოთ. ხო, კარგა მე ვიფიქრე. ეხლა კარმას დავუწევ მე და სანამ ჩემი ყავა იქ გაცივდება, მე ერთი ლოგინი დამრჩა მართლა დასალაგებელი.. და ადას უნდა ჩავაცვა. მაქვს ზუსტად აქედან 10, 15, 25 წუთი. მოვასწრებ მე მგონი. ასეთ მდგომარეობაში სიმართლე რო გითხრათ, არცად წასვლა არ მინდა, მაგრამ არ მინდა რომ ეწყინოს. არ იფიქროს დაეზარათ და მაგიტო არ მოვიდესო. დაკრძალვას ვგულისხმობ. თორე აი ბავშვები რო ოდნავ მიახველებენ და რამე გარეთ დასვლა არ მინდა, თუმცა უკეთესიაო რა ვნახოთ ხალხო. უკეთესია. Bro, the Siren Head is like 10 times bigger than us. მოკლედ. Yeah, but a nuclear missile. აქეთ დაალაგებული მაქვს. წუხელ ხამე დავალაგებ ყველაფერი. გავრეცხე და ეგრე იმას ვქენ. აი ეს მოგინი მაქვს აქ. ის დალაგებული მაქვს. უყურეთ. აქ დავდე. აქაც დავდე. წუხე რაც დავკეცე, ყველაფერი ვერ იმას ვქენი. შევინახე, მაგრამ ჩავალაგებ ცეკვადან რომ მოვალთ, ანუ წასვლამდე გავაკეთებ ყველაფერს. მოკლედ ესენი გარეცხილებია, აი ესენიც. ვერ მოვასწარი, რომ ყველაფერი დამეკეცა. აი ასე. ხო გითხარით აქ ცელოფანი მაქვს, დაცულად ვარ, ნივთებს არ ვაზიანებ. იმაზე მერე კიდეს ზეწრები და ჩიხოლს ვაფენო ბავშვებმა არ იოფრიანო. ხო და მერე ჩვეულებრივი ზეწარი. სხვანაირად ლეიბების გაფუჭება არ მინდა რომ გაეპაროთ ან მე რო დამეძინოს ვსო. 3 საათამდე ამათ ხო ავაყენებ, მოისტუმრებენ ყველაფერს და ვსო. მერე არ მაქვს ასადგომი და არც ესენი ასაყენებლები. გოდესთან არანაირი პრობლემა არ მაქვს. საერთოდ არც ადგება. საერთოდ არ მაქვს გოდესთან არანაირი პრობლემა ამ მხრივ. ძალიან, ძალიან ადრე დაჭკვიან და მადლობა ღმერთს. ესე უნდა, კი. აქეც მეიკავ აქ. ხო და იმედი მაქვს ესენიც მალე დამიჭკვიანდებიან და მე ადრე დავიძინებ ოდესმე. ველოსიპედი მიდევს და ადას იმაზე მიდევს ეგ. ამის ადგილი არ მაქვს ვენტილიატორის, თორე აქ არ დავიდგამდი. იქ აგდებენ ხოლმე და ყოველ წელს ვერ ვიყიდი. ეხა მე აქ იმას დავაყენებ მეთქი. ვერ ვიტყვი. თან მე მგონი აქ ყოფნის ერთი წელი გვაქვს კიდე. მეტი არ ვიცი, ესე ითქვა. მერე რას ვიზამთ არ ვიცი. მე კი დავიღალე ამდენი გადაბარგება გადმობარგებით. მაგრამ რას ის? ეს ჩემ დედამისას რომ გავუშალე ის. თეთრეულია. დედა, რამდენი ბუნდღა, რამდენი ხანია ამ ნასკს ვეძებ. ვერ მოვიშორე. აი რა, აი, ნახეთ, ამას აგერ დავტოვებ, უყურეთ. აი, რო ჩანდეს. აი უყურეთ. რამდენი თვეა ბავშვებს გეფიცებით, ალბათ ერთი ხუთი თვეა. ვერ ვიმეტებდი გადასაგდებად. ნახეთ. როდის მე ხო მანქანაში ვეძებ და ვერ პოულობ და მერე ალბათ აი როგორ ჩაცურა. გეგას ნასკებია. 3 ლარი მქონდა მაღაზზე მიცემული და აი ღმერთო დიდებულ. იმიტომ რომ ყოველთვის ნასკებს და რამეებს მუხასებს ხო საერთოდ ცალკე, ბავშვებისას ცალკე, ჩემებს ცალკე, მე არ მიყვარს ჩემები რომ სხვებთან ირეცხება ნებისმიერი რამე. ეხლა ტანსაცმელს კი ვრეცხავ მე და მუხასას ერთად, მაგრამ სხვა დანარჩენი აი არ მიყვარს. არ მიყვარს უბრალოდ. არ ვამბობ, რომ ყველაზე რაღაცნაირი მე ვარ, უბრალოდ არც არის სწორი. ყველაზე უნდა გაირეცხოს ცალ-ცალკე. მე ჩემი აზრით ესე მგონია, რომ სწორია, მე სახლშიც ეგრე ვიყავი. ასე რომ მოკლედ, რა ვიცი ხალხო. ეს მგონია სწორი. კი მერე არ მოსწონს ხალხს, რომ ესე ვფიქრობ, მაგრამ ასეა. სწორი არის ასე, კაი, ეს გაუფლილია. გავრეცხოთ და ჩავაგდებ ერთი წამი. ბავშვებო! მოკლედ, თმას რამენაირად გავიწევ, გავიკეთებ, ხო, როგორც ვაკეთებდი. всё, ისინი იყოს მერე რომ მოbrunდები, ახლა დრო არ მაქვს. ყავასაც ვერ დავრდე მაშინ და ადასაც უნდა ჩავაცვა. დაიცათ. რომელია ჩემი? რომელიც გინდა? გოდეცი! მოდი დე უცებ ეს იყოს შენ. გოდე! უცებ დალიეთ აგერ ცხელი ჩაი. კი დედა, მარტო ჩაი დალიეთ უცებ. ვინ გოდი? მე? ხო. რომელია ჩემი? რა? კი. უცებ დალიეთ. ადა შენ დამაცადე და ჩაგისხამ ბოთლში. მოკლედ, აუ ასე. ეს მზე არ მიყვარს ამდენად. მოკლედ, ძვირფასებო, ეხლა ერთი რაღაცა რჩევა მერჩიეთ. ესე იგი, რა მინდა იცით? მინდა ქინქლები რომ მაქვს სახეზე. ამის ეპილაცია მინდა, რა არის? ცხელია? ხო და მირჩიეთ, მე საერთოდ ვერ ვერკვევი, არასოდეს არ გამიკეთებია. არასოდეს, მაგრამ რაღაცას რო ვიყენებდი, ისიც გამიფუჭდა, ისიც არ მაქვს, მოკლედ, მარტო ამისთვის რო ვიყენებდი, ისიც აღარ მაქვს უკვე გამიფუჭდა. ხო და ამიტომ გთხოვთ რა, თუ ანუ რომელი არის კარგი, რომელიც მართლა გააქრობს თმას, აი ესეთი რამე მირჩიეთ. რამდენჯერ მე გუშინ გავედი და ფასები ვიკითხე მაგალითად, ოღონდ არ ვიცი. რაღაცა მითხრეს გაპარსვითო, მაგრამ რა იქნება გაპარსვით? მერე რო უარესად ამოვიდეს, შემეშინდა გამოვიქეცი 20 ლარიო. მეორეგან 30 ლარი ის უბრალოდ იმას გადაგატარებო რა, უბრალოდ. თორე საპარსი არა. აი ზემოდან რო გადაგატარებენ რაღაცა, აი ამას ვატარებ ხოლმეო და მერე ჩვეულებრივად არაფერი ისეთი, რა ვიცი მე, რომელიც სადღაც ორ წუთში მთავრდება, ჭიკ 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 რაღაცას წაგიცემ და ჭიკ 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 უცებ მთავრდება ორ წუთში. ესე უნდა იყოს საერთოდ. მოკლედ ძალიან მაინტერესებს. ოღონდ აი რომელიც მართლა კარგია, აი ესეთი მინდა. რომელიც მართლა ართულობს ქინკლებს. ძალიან ისე უშნოდ და რაღაცა არ მაქვს. ან შეიძლება მე ვერ ვამჩნევ. ღმერთო, დრო არ გვაქვს, 5 წუთი, 10 წუთი მაქვს ზუსტად. ძალიან ნელა-ნელა მოსვი. რამდენი ჭიქა დავსვა, რო დედიკო მითხარი? აი რამდენი ჭიქა? ჰა? მიდი. ხო და თუ ვერ კვევით ესეთ რამეს თან კაბებს გაჩვენებთ, მეთქი და გაჩვენებთ. კი მე მეზარებოდა იმის გამოლაგება აქეთ, მაგრამ I'm gonna drive. Boom, boom, boom. ესეთი მქონდა ორი გამოწერილი. 45 ლარი რომ მომიბრუნდა, უკან დავაბრუნე მერე, იმიტომ რომ პატარა ზომა იყო. იმ 45-დან ეს სამი მომივიდა. აი. ისეთია ის რომ აქ გრძელი ხო იცით? ზუსტად რა ვიცი რა, ისეთია რა და ის თითქოს და უფრო დაყრილია, ეს არ არის იმდენად დაყრილი. აქ ჩახსნილია და აქ ოდნავაა ზუსტად მუხლზე მწუდება ჩახსნილი. მეტი არა აქვს ჩახსნა. თან მომწონს, თან არ მომწონს და გრძელია და მოდი მაინც გრძელი ჩემთვის ძალიან კომფორტულია და დავიტოვებ. ხო, მაგიტო დავიტოვე, თორე დიდად მომეწონა და გავგიჟდი, მეთქი არა, დიდად მომეწონა და გავგიჟდი ამაზე, ეს ძალიან მომიხდა. აქ ზუსტად დაბადების დღეზე მომიტანეს, ეგ მე მგონი. ხო და ეს როგორი იქნებაო, გაგიჟდნენ? თუ ჯინას კაბას გავსო და ძალიან კაი მაქვს ხალხო ჩაცმული. არ არის ძალიან მოკლე, ნორმალურია რა. Gaga, look at me. და ესეც ზუსტად ის სტილია, ოღონდ აი ეს ვერ გავიგე რა ნაჭერია. 10 ლარებში იყო ეგენი. ვერ გავიგე ეს რა ნაჭერია, იმიტომ რომ ვიცმებ თუ არა, ეგრევე მეწეპება ტანზე. ხო და თუ რამე უშველის, ეხლავე უნდა გავიგო. თუ არა და ძალიან არაკომფორტულია ჩემთვის ესე ტანზე რომ მეკრობა რაღაც არ მიყვარს ფეხებზეც ყველგან, ანუ გეკრობა და ვსო ეგაა, მეტი არაფერი. ხო და თუ არ არსებობს რამე, მე ვიცი რომ რაღაც კოლგოტის შიგნით რო ეწებებოდათ კაბები, მე რომ მუშაობდი, მახსოვს რაღაც სპრეის ვაძლევდი, მაგრამ აღარ მახსოვს იმის სახელწოდება ეხლა. თორე სპრეი იყო რაღაცა, რომელსაც მიისხამდი, ან გინდ კაბას მიასხამდი შიგნიდან და არ გეწებებოდა, მერე არ მოგეკრობოდა. გაციებულა მთლა? ყინულივითაა, მართლა ბავშვებს გეფიცები. გუშინ კიდევ რაღაც სკოლა უნდა მომეძებნა ქალაქში. სასწავლებლად და რამე კი არ გადამყავს ბავშვები ხალხო, უბრალოდ რაღაცის სკოლა. რაღაცაზე მინდა კიდე შევიყვანო ბავშვები. ორი და მესამეს მერე დავამატებ ცოტა ესე პირველ კლასში რა იქნება. ვიპოვეთ, ძალიან კარგ ადგილზე არის. მთავარია მე დროში შევეწყო რა. თუ არა და მერე მომიწევს რამე სხვა გზა მოვიფიქრო. ჯანდაბა, სულ პროგრამის განახლებას ითხოვს. Police, I found out! Arresting! მეუბნებიან, რომ თმა გაგიზარდაო, მაგრამ მე რო ვერ ვამჩნევ ხალხო, ამ სიგრძე არ მქონდა ისე და ასე, ასე მქონდა. ასე მქონდა. ეს არაფერი გაზრდა არ არის რა, რამდენი ხანია? ზაფხულის მერე ღმერთო, 3 თუ 4 თვე. ივლისი, აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი. უი, 5-6 თვე, ღმერთო, არაფერი არ არის. You're a baby, it's dangerous. You're a baby. Go away. You're a baby. გოდე დალიედ ეგ ხო? Ow. Sorry. Ouch, my head. Goo goo gaga. No, my key. ეხა ჩემმა დედამთილმა დამიტოვა ფული. ჩუსტები მომეწონა ხალხო. აი ესეთი ჩუსტები იყო. აი ესეთი, ზუსტად აი ესეთები. 5 ლარებში. ჩემმა დედამთილმა მომცა ფული, რომ ორ-ორი გამოიწერეო ჩემთვის, შენთვისო და იქეთ. იმ დღეს ვერ მოვახერხე ვერაფრით. მაგის ჩარიცხვა. მერე კი 9 ლარი და რაღაცა იყო. ორი გამოვიწერე თავისთვის. ხო და 20 ლარად ვერ გამოიწერ, ყოველთვის უნდა შეავსო. ამიტომ 40 ლარის რაღაცა უნდა გამოიწერო, რომ გამოიწერო ხმირდული ერთ გოგოს მივწერე. მოგწერ მეთქი იმაზე, რა ქვია, დაბრუნებაზე და მუხანი აქ არ არის. წუხელ რო წავიდა საღამოს, ვსიო, არ მოსულა და დღეს საღამოს მოვა. ვერ მივწერე. არც შევხმიანები ვარ, მუხასაც კი დამიჯერეთ. ბავშვებს გეფიცებით, აი სამ საათზე დავიძინე, მაგრამ შეხმიანების არც თავი მქონდა არაფერი, ისე ვიყავი აი. ვერც გეუბნებით, გუშინ გოგომ მომწერა. ქამუნა, მე მგონი ჩერქეზია. მანამდეც მოუწერია, მაგრამ სულ უმეტესწილად რიგ-რიგობით ვაძლევ 20-20 წუთად ამ ბავშვებს ტელეფონს და მერე რო დავმალავ. როცა არ მაქვს თავი გადაღების ან რაღაცა. ტელეფონთან არც მივდივარ. მერე თან წარმოიდგინეთ, მოუწერია მესიჯები და მე გუშინ მივწერე პასუხი. საერთოდ ვიბერზე ხმა არ აქვს. ხან მოდის, ხმა მესმის, ხან საერთოდ ხმა არ აქვს. ჩემი გოგო რომ წერდა საბერძნეთიდან აი იმას მესიჯებზეც ეგრე მჭირდა მართლა არ აქვს ხმა, არ ვიცი როგორ უნდა დავუყენო და რა გავაკეთო. სულ მავიწყდება მუხრანისთან. ან ჯუჯღუნებს მერე შენი ტელეფონია და შენ გააკეთე და ასე შემდეგ. გუშინ რომ მივწერე მე როდის მოგწერეო? ანუ გეგას დაბადების დღეზე ქონდა მონაწერი, მერე რო დავაკვირდი, როდის მოგწერეო, ვერ გავიგე რას ნიშნავდა და ვიფიქრე ალბათ თვითონ არ მოუწერია თქო და მერე რო დავხედე დროს თურმე გეგას დაბადების დღეზე ქონდა მონაწერი. იმდენად ცუდმა დღეებმა ჩამიარა გუშინდელმა და წინა ღამე. უბრალოდ არ მინდა ამასთან დაკავშირებით საუბარი ხალხო. ასე რომ ასეთ ხასიათზე როცა ვარ, ძალიან დიდი ბოდიშით, მაგრამ ჩაკეტვა ვიცი მაგ დროს არც არავის და არც საუბარი მინდა, არც მიმოწერა მინდა, საერთოდ არაფერი არ მინდა. ვერც ამოვხსენი და ვერც ისიც ვერ მივწერე, რომ აი ესეთი სიტუაცია მქონდა და მე ასეთ დროს ესე ვიცი. იმიტომ რომ არც თავის გამართლების ის აღარ მაქვს უკვე, არ მინდა. ასე რომ ადამიანები არ არიან არასოდეს სულ ერთი. საერთოდ თუ ვინმე მკითხულობს, ყოველთვის ვცდილობ უცებ პასუხი გავცე და რაღაც, მაგრამ თუ რაღაც მდგომარეობა მაქვს, მაშინ ესე ვარ, ჩაკეტვა ვიცი ძალიან და არ მინდა საერთოდ არავისთან არაფერზე და არანაირად საუბარი. შეიძლება ცუდია ეგ, მაგრამ ასე ვიცი და რა გავაკეთო. Thank you, Mamma. Call the police. გეგა! მე არ მეხებოდა. მუსიკა არა. თორე მე ჩემს თავზე საერთოდ იმდენად არაფერს არ განვიცდი, მე არ მეხებოდა. აუწიე. აუწიე. კაი. კიდევ გაგიმეორებთ, მე და მუხას არა. ხო გვაქვს ყველა სუსტი წერტილი. წავედით. წავედით ეხა ჩვენ. ო ეს ცხელია და ეს ბავშვი იქ ცხელიაო თუ დამიწყებს რა. წყალი გოდერ! მოიცვით, მივდივართ. მომიწვიდა. რა დედა, შუშხი გაქვს? ეგ სათავე ცხვირს ახოცი გეგასი შავი. დედა, მე ვიცი. მაცივარში. რას ქვია მაცივარში რა უნდოდა? არ დამჩადო. გაგიჟდი დედიკო. ღმერთო დიდებულო. ცხვირს ახოც მაცივარში რა უნდა გოგო? ღმერთო შემიშვენ. ეგეთი რაღაცა გაგიგიათ ხალხო? ბოტასები ჩაიცვით უცებ. ეხა მოუნდა ამას დალევა. ტელევიზორი გამორთე გოდე. ჩქარა გადაგკარი უცებ. გოდე შენი ბოთლი მოიტანე. დუტები ჩავიცვათ ქარია. მეჩივა, მეჩივა, მეჩივა. კი დედა დუტის ჩაგაცვლა. დედიკო დუტი მინდა. დედიკო გამოჩალავს, კაი? ა? ეს ჩავიცვათ. ან და ის შავი ჩავიცვათ ზინას ნაყიდი, ნაქონი. ზინამ რომ გამოგიგზავნა, აი ის ჩავიცვათ. კი, ის უკეთესია დედი. მოდი დედა. არ დაამტვროთ. ნელა, ნელა, კარგი. მოდი. ჩქარა. თუნდაც ცოტა. არა უშავს, მთავარი არ დაისვერო ერთი წამი შენ, ტანსაცმელი არ დამისვარო. მას განავასხებ. გეგა მალე თორე მოვგები. კაი, ყველაფერი ხო კიდევ? რა არის? ცხელია ჩაი? გოდე, მე მგონი გიდევს ყველაფერი, მე მაიკები წინასწარ ჩავდე. გამაჟები, მაიკები კი? რა არის? მიდი ფისი მოისტუმრე უცებ თუ გინდა. ჩქარა. ღმერთო, ყველაფერი რომ მიწურულს მოუნდება. წავედი აბა ძვირფასებო დროებით და წარმატებული, ნაყოფიერი, ბედნიერი, მშვიდობიანი დღე. წესიერად ვერ მოიქცევი? ღმერთო.